აქამდე რატომ მალავდნენ არავინ იცის, მაგრამ ჩვენ მოვიპოვეთ ეკლესიასა და მთავრობას შორის მიმოწერა, რომლის მიხედვითაც ჯერ კიდევ 2018 წელს შეთანხმებულან, რომ მე-6 საუკუნეში შექმნილ მაცხოვრის ხატს ანჩის ხატის ეკლესიაში გადაიტანენ. ტაძარში ხატის დასაბრძანებლად უკვე მზადაქვთ ტყვია გაუმტარი შუშის სათავსო სპეციალური მოწყობილობით. ხატის გადასატანად ტაძარი სხვა მხრივადაც მომზადებულია. დაცვის პოლიციის დეპარტამენტმა დააყენა სიგნალიზაცია. ცნობილია ისიც, რომ ხატის განსათავსებელი შუშის ვიტრინის პროექტიც კი კულტურის სამინისტროსთან იყო შეთანხმებული. ჩვენ ამ რეპორტაჟში ლეგიტიმურად დავსვამთ კითხვას: სად უნდა იყოს ქართული ოქრომჭედლობის ძეგლი, ტაძარში თუ მუზეუმში? რადგან ის თანაბრად მნიშვნელოვანია და ეკუთვნის ყველა აღმსარებლობის ქართველს. ხატი შუა საუკუნეების ჭედური ხელოვნების მნიშვნელოვან ნიმუშს წარმოადგენს. ხელოვნებათმცოდნეები ამბობენ, რომ ანჩის ხატის ხატი მუზეუმიდან არ უნდა გავიდეს. მუზეუმის ხელმძღვანელობა გვეუბნება, რომ მათ არაფერი იციან, მაგრამ ხატის ტაძარში გადატანის მომხრეები არ იქნებიან. ქალთონზე ერთი კითხვა შაბათს ფორმულა დავართ. ანჩის ხატის გადატანა არის თუ არა დაგეგმილი? მიმდინარეობს თუ არა მოლაპარაკებები? მართალია, შაბათის ფორმულასთან ანჩის ხატის მუზეუმიდან ეკლესიაში გადატანაზე საუბარი კულტურის ახალმა მინისტრმა არისურვა, მაგრამ მისი მთავრობის წევრები ამ საკითხზე უკვე 5 წელიწადზე მეტია აქტიურად მსჯელობენ და როგორც დოკუმენტებიდან ირკვევა, სავარაუდოდ შეთანხმებაც მიღწეულია. ამას ადასტურებს სამთავრობო სტრუქტურების მიმოწერა ერთმანეთში და საპატრიარქოსთან. ოფიციალური წერილებიდან, რომლებიც ჩვენ მოვიპოვეთ, საგულისხმოა 2018 წლის 1 ნოემბერს საპატრიარქოს მიერ მაშინდელი კულტურის მინისტრისთვის გაგზავნილი წერილი, რომელსაც ხელს პატრიარქის მდივანი დეკანოზი მიქაელ ბოტკოველი აწერს. სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის მიღწეული შეთანხმების საფუძველზე ანჩის ხატის ხატი, როგორც მორწმუნეთათვის უდიდესი სიწმინდე, ეროვნული მუზეუმიდან უნდა გადმობრძანდეს და ბინა ტაძარში დაიდოს. ოფიციალურად ხატის გადატანის შესახებ სახელმწიფოს არაფერი უთქვამს, თუმცა დოკუმენტებიდან ირკვევა, რომ ამისთვის ჯერ კიდევ 2018 წელს ბევრი რამ უკვე გაკეთებული იყო. სახელმწიფომ ეკლესიის რეაბილიტაცია ჩაატარა. დაცვის პოლიციის დეპარტამენტმა კი სიგნალიზაცია დააყენა. შედგა შუშის კიოტის, ანუ ვიტრინის პროექტიც, რომელიც პატრიარქმა მოიწონა და ეს პროექტი გადაეგზავნა კულტურის სამინისტროს. წერილიდან 2 წლის თავზე ვიტრინა უკვე ტაძრის შუაგულში დგას. 6 თვის განმავლობაში თვითონ დენი საერთოდ რო ჩაქრას ქვეყანაში, პასიური კლიმატი ჩაერთვება და პასიური კლიმატის მეშვეობით იქ ტემპერატურული ზღვარი იქნება დაცული. და გარდა მაგისი, იმ 6 თვის შემდეგაც შეგვიძლია რომ გამოუცვალოთ ეს პასიური რეჟიმის და აქტივაცია ახლიდან მოხდეს და კიდე მეორე 6 თვე გაგრძელდება ისე რომ. საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელი გვიყვება, რომ გერმანული კომპანია ზენერის მიერ შექმნილი მაღალტექნოლოგიური ვიტრინა აკმაყოფილებს ყველა სტანდარტს, რომელიც ხატის უსაფრთხოდ განთავსების ისაა საჭირო. ხელოვნების მუზეუმი ყოველთვის გვეუბნება და ხოლმე ესეც მიზეზ, მაშინ მიზეზი გვეგონა და ბოლოში საბაბი აღმოჩნდა, რომ თქვენ არა გაქვთ პირობები, თქვენ არა გაქვთ ტემპერატურული რეჟიმი და ჩვენთან არის ყველაფერი მაღალ დონეზე ამ კუთხით და ყოველთვის გამოდიოდნენ მეცნიერ მუშაკები და პრაქტიკულად ჩვენ ნელ-ნელა ხდებოდით, რომ ესე არისო და ბოლოში მაინც ყოველ შემთხვევაში ყველა ნორმა დავაკმაყოფილეთ ესე დონეზე, რომ მე ხლა მიმინდა პირიქით, რომ მოვიდნენ შეამოზღონ. მუხ ჩაუშრობად 30 წელიწადი თითქმის არ გაჩერებულა ღვთისადმი თხოვნით და მოქმედებით, რომ დაბრუნებულიყო ანჩის ხატი, ყველაფერი გავაკეთეთ აქ. მომზადებულია იმისათვის, რომ დაბრუნდეს ეს მსოფლიო მნიშვნელობის ცოცხალი ორგანიზმი, რასაც ქვია ანჩის ხატი, დაბრუნდეს ჩვენთან საქართველოს გადასარჩენად, ქვეყნის გასაერთიანებლად. ნახეთ რა საოცარი რამ შექმენით. ამას ანალოგი ძალიან ნიშვიათია გერმანელმა ოსტატებმა შექმნეს, ისა უდიდესი რუდუნებით. ვიტრინის შესაქმნელად გამოყენებულია სილატეკის მინა. ხატის გადაბრძანების საინიციატივო ჯგუფმა გადმოგცა ვიდეოც, რომელიც ადასტურებს, რომ ამ მინის მიღმა ხატი აბსოლუტურად დაცული იქნება. Could you help him? მეტიც, უკვე გაფორმებულია ხელშეკრულება, რომლის თანახმადაც კომპანია ხატის მუზეუმიდან ეკლესიაში გადატანას თავად უზრუნველყოფს და ამისთვის სპეციალურ დაცულ გადასატან კიოტს შექმნის. ჩვენ გვაქვს გაფორმებული კონტრაქტი ზაზა ნანობაშვილთან და კომპანია მზად არის მოახდინოს ხატის ტრანსპორტირება მუზეუმიდან ეკლესიაში მაქსიმალური უსაფრთხოების დაცვით.
ქართული ოქრომჭედლობის ძეგლი შუა საუკუნეების ხელოვნების მნიშვნელოვანი ნიმუში წლებია ხელოვნების მუზეუმის ოქროს ფონდშია დაცული. შენობა ავარიულია, თუმცა ეროვნულ მუზეუმში ამბობენ, რომ ისტორიულ სიწმინდეს სათანადო პირობები და მკაცრად განსაზღვრული ტემპერატურული რეჟიმი აქვს. მის გადაღებაზე უარი გვითხრეს. ეროვნულ მუზეუმში ამბობენ, რომ ხატის გადატანის საკითხი მათთან არავის განუხილავს. მისი ადგილი არის მუზეუმში, ის ერთნაირად სახილველი უნდა იყოს ყველასთვის, არა მარტო რელიგიური ნიშნით, თქვათ, ეს მართლმადიდებელი იქნება, კათოლიკე, იუდეველი იქნება, მუსულმანი თუ თუნდაც ათეისტი. უყურეთ ახლა როგორი სიტუაცია. მუზეუმში შედის ესთეტიური ტკბობისათვის ადამიანი. არა, ასე ვთქვათ. ის მაგ ვერ შევა სანთლის დასანთება და სალოცავად. არაკლისის გადასახდელად, ხომასია? აქ შემოვა სალოცავად და აქ შემოვა ესთეტიური ტკბობისათვის. გაერთიანდება ეს ყველაფერი. ანჩისხატის გადატანის საკითხზე ხელოვნებათმცოდნეების და ისტორიკოსების დიდ ნაწილს ეკლესიასთან დაპირისპირების შიშით ხმამაღლა საუბარი არ სურს. ნაწილი კი ამბობს, რომ ანჩისხატის კრედის ადგილიდან დაძვრა შეუძლებელია, რადგან მისი მდგომარეობა სავარაუდოდ მძიმეა. მოთხოვნეთა დამოკიდებულება სურვილი ეკლესიაში იხილონ სიწმინდე, მაგრამ მოდით ნუ გვავიწყდება, რომ უპირველეს ყოვლისა უნდა ინტერესი მთავარი ამუშავებელი წერტილი უნდა იყოს დაცულობა, ხო, ამა თუ იმ სიწმინდისა. საუკუნე გავიდა თითქმის, ხო, რაც შეისწავლა ეს ხატი და რამდენადაც მე ვიცი, მდგომარეობა ხატის, ხო, მისი ფიზიკური დაცულობა არავის არ შეუსწავლია. გადატანა კი ახლის ხლებაც კი არ შეიძლება. ბავშვები სხვა შემთხვევებში, სადაც ანალოგიურად და ლეგიტიმურად დაისმევა მსგავსი საკითხები, ანუ სახელმწიფო სტრატეგიულად უნდა მიმართულები წასვლა რო შეიქმნა დღეს და უშუალოდ პირობითა ვთქვათ ქართული დიდარი კოლექციები თავმოყრილი არის პირობითა ვთქვათ ხუთ დაწესებულებაში, ხუთ ძირითად მუზეუმში, სიძველეცაცავში 10-ში ვთქვათ. უნდა სახელმწიფოს რომ ეს რაოდენობა გადანაწილდეს და რაოდენობა გაიზარდოს და ეს კოლექციები გადანაწილდეს, შეიქმნას 150 მნიშვნელოვანი ცენტრი. ეს თუ უნდა და თუ უნდა ამისკენ მივდივართ. იმის მიუხედავად, რომ ექსპერტები გადატანის გადაწყვეტილების მიღებამდე კვლევების ჩატარებას და საერთო სახელმწიფო მიდგომის ჩამოსაყალიბებლად კომისიის შექმნას ითხოვენ, საინიციატივო ჯგუფს აქვს იმედი, რომ წულუკიანის მინისტრად დანიშნვის შემდეგ საკითხი უახლოეს მომავალში საბოლოოდ გადაწყდება. ჩვენ კულტურის ამნისტიასთან ყველა აბსოლუტურად წერილობითი ფორმა და მიმოწერა ადასტურებს იმის მსაუბრებს, რომ პირობების შექმნის შემთხვევაში ეს ხატი უნდა გადმოგზავნებულიყო. მე უყურებ დღესაც ისე, რომ შეიძლება რომ ამ სწორედ ამ ქალბატონი მთიას მინისტრობის პერიოდში, იმიტომ რაღაცა ისე განაცხადა, რომ დაინტერესებული ვარო ნომერ პირველი თემა არის ჩემთვის სამუზეუმო თემები, მაგრამ რამდენად, ავიცი, ესეთი სვანეთში განსაკუთრებით სიცმედის პატივისცემებიციან და რამდენად ასე ვთქვათ, აი ამ ეკლესიურ ნაწილში კომუნისტების პერიოდიდან მოყოლებული ამ ერთ პრეცედენტს ჩვენ მეორედ დავსვათ საკეთს. ისინი ხო სულ ერთი რო წააბზანონ, ერთი პრეცედენტი მაინც ხო უნდა დაიშვას. ანჩისხატის ეკლესიაში გადატანასთან ერთად საუბარი მთლიანად ოქროს ფონდის მუზეუმიდან გატანაზეც დაიწყო. ხელოვნების მუზეუმი, რომელიც დაუყოვნებლივ რეაბილიტაციას საჭიროებს, სახელმწიფოს დახმარებას ითხოვს. ახლა არჩევანი ხელისუფლებაზეა. მან უნდა გადაწყვიტოს ეკლესიის მხარეს დაიჭერს, თუ შეუფასებელ ნიმუშებს მუზეუმში დატოვებს. ამ რეპორტაჟის ავტორი გიორგი ჩადუნელი უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში და მასთან ასეთი კითხვით გადავალ მე. გიორგი, საღამო მშვიდობისა პირველ რიგში, მადლობა ძალიან საინტერესო რეპორტაჟისთვის. გიორგი, ამ შენს რეპორტაჟში ვნახეთ, რომ შეთანხმება ხელისუფლებასა და ეკლესიას შორის 2018 წელს შემდგარა. 2018 წლის შეთანხმების შესაბამისად ეკლესიამ შეუკვეთა შუშის ვიტრინა, ასე ვთქვათ, შეათანხმა მისი მაკეტიც და დაამონტაჟა და დაამაგრა ანჩისხატის ეკლესიაში. თუმცა 2018 წლიდან დღევანდელ დღემდე სხვა რაიმე შეთანხმება კიდევ არსებობს ხელისუფლებასა და ეკლესიას შორის? აი მაგალითად ახალი მინისტრის, კულტურის მინისტრის გულისხმობა მოსვლის შემდეგ ხომ არ შემდგარა მაგალითად შეხვედრა მეცნიერებსა და ხელოვნებათმცოდნეებს შორის? აი რა ვიცით 2018 წლის შემდეგ, აი ამას გეკითხები. 2018 წლის შემდეგ ვიცით ის, რომ საინიციატივო ჯგუფმა ისევ გააგზავნა წერილები და ამ წერილების შინაარსი ძირითადად ის იყო, რომ რაზეც აპელირებდით, ანუ
პირობები არ არსებობს ეკლესიაში ამ ხატის გადაბრძანების, პირობები შექმნილი არის და აი ველი თქვენს გადაწყვეტილებას. ასე ოფიციალურად და ღიად არავინ არსაუბრობს ამაზე და სიუჟეტში იყო საუბარი იმაზე, რომ ჩვენ დაუკავშირდით ბევრ ხელოვნებათმცოდნეს და მეცნიერს და ვთხოვეთ კომენტარი ამასთან დაკავშირებით, თუმცა თავს იკავებენ სხვადასხვა მიზეზების გამო, რადგან თემა ძალიან სენსიტიური არის. მე პირადად შემექნა ისეთი შტაბი ჩtildeება, რომ ის კონკორდანტი, რომელიც გაფორმებული არის 2002 წელს, ამის ინტერპრეტირებას მხარეები, მუზეუმი და ეკლესია სხვადასხვაგვარად ინტერპრეტირებენ და სათავისო მუხლებს ხედავენ. ეკლესია ამბობს, რომ ეს არის ეკლესიის კუთვნილება და რატო არ უნდა გადმოეცეს ეკლესიას. მუზეუმი კი ამბობს, რომ ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი და აქ მაღალმხატვრული ძეგლები არის მოხვედრილი და ეს უნდა იყოს მუზეუმის სივრცეში. რა შეეხება მეცნიერებს, ისინი ითხოვენ ფართო განხილვას და სტრატეგიის შემუშავებას, თუ სად მივდივართ, იმიტომ რომ შეშობენ, რომ ერთი პრეცედენტი ხატის გადაცემა შეიძლება გამოიწვიოს ჯაჭური რეაქცია და შემდეგ არა მარტო სხვა მართლმადიდებლური სიწმინდეების გადმოცემა მოითხოვოს ეკლესიამ, არამედ სხვა რელიგიურმა მიმდინარეობამ მოითხოვონ თავიანთი სიწმინდეების გადმოცემა, რისთვისაც არავინ არ იცის მზად არის თუ არა სახელმწიფო, რადგან ამ სიწმინდეებს ჭირდება განსაკუთრებული პირობები. რაც შეეხება ვიტრინას, ვიტრინა არის მაღალტექნოლოგიური, არის ნამდვილად თანამედროვე, თუმცა მეცნიერების გარკვეული ნაწილი ამბობს იმას, რომ სანამ არ მოხდება ამ ხატის დეტალური შესწავლა მისი ფიზიკური მდგომარეობის და ამის გაკეთება შესაძლებელია ისე, რომ არ შეეხო ხატს თანამედროვე ტექნოლოგიებით, მის გადატანაზე კი არა, ზოგადად დაძვრაზე ადგილიდან საუბარი არ შეიძლება. აი საინტერესო იყო შენს რეპორტაჟიც, ერთ-ერთი ხელოვნება წოდნე და სპეციალისტი სწორედ ამაზე ამბობდა, რომ რა გადატანაზეა საუბარი, როცა არ ვიცით რა მდგომარეობაშია ხატი და შეიძლება ის ისეთი დაზიანებულიც იყოს, რომ ის ხლება არ შეიძლებაოდესო. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი რომ კულტურის სამინისტრომ ალბათ უფრო მეტი უნდა, კულტურის სამინისტრომ არა, ეროვნულმა მუზეუმმა და მუზეუმის ხელმძღვანელობამ ალბათ მეტი უნდა ილაპარაკოს, გვითხრას დაუშვათ ხატის მდგომარეობის შესახებ, მოიწვიოს კომისია თუ ასე შემდეგ. ამ თემაზეც ვითხოვეთ ჩვენ განმარტებები, ხო, რამდენადაც ვიცი მუზეუმის ხელმძღვანელობასთან. დიახ, ჩვენ ვითხოვეთ მუზეუმი გვარწმუნებს, რომ ყველა პირობა დაცულია, ტემპერატურული რეჟიმი დაცული არის, თუმცა როდესაც ჩვენ თხოვეთ გადაღება ხატის და ხადია ჩვენთვის და ჩვენი რეპორტაჟისთვისაც მათ შორის კარგი იქნებოდა, რომ გადაგვეღო ეს ხატი, უარი გვითხრეს. ამჟამად მუზეუმი დახურულია და იქ არავინ არ შედის გარდა მუზეუმის თანამშრომლებისა. ერთ-ერთი მეცნიერი, რომელიც ჩვენ ახსენი, ამბობს, რომ არსებობს ტექნოლოგიები დღესდღეობით, რომელიც წყალობითაც შეიძლება ისე შეისწავლოს ფიზიკური მდგომარეობა ამ ხატის, რომ არ შეეხოს არავინ ხელით. და არ ვიცი როგორ გადაწყდება ეს ამბავი, მე როგორც ვიცი და როგორც ინფორმაცია გაგვაჩნია, მოწვეულია UNESCO-ს კომისია, რომელმაც ეს უნდა შეისწავლოს. ბოლოს ეს ხატი იყო შესწავლილი 1926 წელს, თუ არ მიშლება, ანუ საუკუნეზე მეტი არის თითმის გასული, რაც ბატონმა შავა მირანაშვილმა შეისწავლა. 4 წელი აკლია საუკუნეს. კარგად კი არ ვიცი მათემატიკა, მაგრამ მე მგონი სწორად დავითვალე. მადლობა, მადლობა. სივა და მეც ვიჭირს ანგარიში. მადლობა გიორგი ჩადუნელს. მივადევნოთ თვალი და გავიგოთ ანჩის ხატი დარჩება მუზეუმში თუ გადავა ეკლესიაში. ამას რა თქმა უნდა ჩვენ შემოგთავაზებთ. საომაულ და გადაწყვეტილებები იქნება მიღებული. გადავიდეთ.